დილამშვიდობის ყველას, ბედნიერ დღეს გისურვებთ და ჩემი დილა იწყება ფენკეიქებით და ჩახოხბილით. ვიდრე ჩემებს სინავთ, მინდა რომ მოვასწრო საუზმის გაკეთებაც და სადილის გაკეთებაც. მგონი ჩახოხბილზე უფრო მეტად ჩაკათმული უფრო ითქმის, იმიტომ რომ ხოხობი არ მაქვს. ქათამი მაქვს. გავაგრძელე ხა ჩემი საქმიანობა. და იქნებ მოვასწრო, ვიდრე ჩემები ადგებიან ყველაფერი მქონდეს მისად. იკუნავ გაიღვიძა, ჩემიც ქრია, ლამი ერთმევს რძეს, ფენკეიქები მზად არია, გამოიღეთა ხინი, ორნაირი ჯემები, ხო? უნდა არ ვიცი ზურას ველოდები ახლა. ყავა მოუნდება თუ ჩაი მოუნდება? ტახინები არა და ტახინი. გინდა ტახინი? კი? წავუსვათ, კი. შემოკევლეთ. თქვენსთვის აუზმოთ, გემრიელად მიირთვით და თან პარალელურად დედიკო ჩახოხბილს აკეთებს, ხო? კიდე და ხა. ვაი, მე რაღაცას კიდე ეძინება. ფეიქეიქი. ქათმის ჩახოხბილიც მზად არის. განსაკუთრებული არაფერი არ გამომიყენებია, ხახვი, ქათამი, პამიდორი, ოხრახუში, ქინძი, ნიორი და ქართული სანელებლები. ბულგარული დაუმატე კიდე ცოტა. სულ ეს არის გემრიელი დილის ჩახუტებები, ხო? დილამშვიდობისა. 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 შენ კალიმერა თქვი? კალიმერა. ეცი და. წავედით ბაღში? კი, წავედით. მიკუწკუწავს ჩვენი გოგო? გიხარია ბაღში რომ მიდიხარ? კი. შემოგერ. ჩემი ტუნტულა. ძულელია მოლი და ძულელი. კაცილებ შენ? და მაკისე ჩხუბება? მაკის როგორ ეჩხუბება მოლიდე? მასე ჩხუბება? ეჭვიანობ შენ რატო მიყავხარ მაკის? ბავა მაკი ახა. მოლი! მოლი! ტუტულა! და ბუზღუნა. მოლიმ გააბრაზა. არცივა ხო? არა, არცივა. რა არის დედი ზემოთ? ჰა? ღრუბლები ბაბა. ოი, ღრუბლები ყოფილა დღეს. ჰელო, ყველას. ჩვენ SSA-ვე გავაცილეთ და ვართ სათვარა კოფი აილენდში, გამოვისეინეთ, ყავას მივირთმევთ. მე არ ვიცი მამიკოს რა გეგმები აქვს. მე წავიდეთ ალფეთში. აა, მართლა. გამოვცვალოთ. მართლა. და უცებ გამოვცვალოთ და იქიდან წავიდეთ დედას. ოკეი, ზურა მოყიდა ევეს ახალი ბაჩები და ისე აღმოჩნდა რომ ცოტა დიდი მოუვიდა. ზომ, ანუ 23 ზომა. თუნდაც პირდაპირ დედასა წავიდეთ და ხვალე წავიდეთ ალფეთში ვარ და დაუბინოთ. ნახოთ, მოვიფიქროთ, ჯერ ყავა დავდიოთ და მოკლედ რის თქვა მინდოდა, შეგხვდა ერთი ნაცნობი და ბერძენი და გვეკითხება რასელოდებითო მეორესო. გოგოს უბიჭსო და ჩვენ გახარებულება ნუ გოგოს და დემპირაზე. დემპირაზე. კარგი იქნებოდა ეს სტერეოტიპები თუ დაინგრეოდა რომ თავარია ბიჭი ყავდეს და იმის იქით არა აქვს მნიშვნელობა. თავარია ჯამრთელი იყოს ბავშვი. მშვიდობით დაიბადოს, დედა კარგად გრძნობდეს თავს და გოგო იქნება თუ ბიჭი რა მნიშვნელობა აქვს? ეს საქართველოსიც არის ეს ზურა ამბობდა სხვათა შორის. როგორ თქვი საბერძნეთში თუ ესე არ მეგონაო ესე თუ იქნებოდა ბიჭი ბიჭი ბიჭიო ნუ აქ არათა გოგოებს ძალიან იმაშვებიან და აბა და თითქოს ესე კი თუ ვინმე გხვდება 100% არა, მაგრამ 90% გვეუბნება არა უშავს გოგო რომ გეყოლებათ. ჩვენ სამდე ვარ ციხარულისგან. ბიჭიც რო ყოფილიყო ანალოგიური იქნებოდა უბრალოდ
ეს უნდა დაინგრეს. მე ესე ვფიქრობ, ეს გადმონაშთი თუ რა ქვია მას. არ ვიცი. გავყვირი ვარ, გავბრაზდი. და იგივეა, кайგე, იგივეა საქართველოსიც. ეხლა როგორც მაგალითად ეველინა რო შეგვეძინა, როგორ თქვა, მაგრამ გვითხრა ერთმა, ხო, გვითხრა ერთმა ორმა, არა, უშავს მეორე გეყოლებათ ბიჭი და ხო. არ შეიძლება ხალხო ესე, არა. ამიტომ ილოცეთ, რომ ჯავთელი შვილი ეყოლოთ, გეყოლოთ. უპრობლემო. უპრობლემო. შიდობით ჩაიაროს ყველაფერმა და სქეს არანარი მნიშვნელობა არ აქვს. ბედნიერი მომავალი კონდეს წარმატებული. აბა. სველი სალფეთკით აქვს გაწმენდილი ჩემი ფანჯრის მინები ეველინას ეტყობა მეხმარებოდა. შენ შემოკევლედე რა საყვარელი ხარ. გავწმინდე ისევე თავიდან. მაინა. ესეთი სილამაზეები ვიყიდეთ აქვე ჩვენთან სამეზობლოში. ვაი მე ისე მომეწონა, ისე მომეწონა. თანდაც თავარია ჭრდილი უყარს. აი, ესეც მეორე. რეალურად უფრო ღია ღია, აქ უფრო ხასხასა ჩანს და უფრო ბაცი მწვანე ფერია და ესეთი ბეჟი ფერი დაყვება ირგული. ესეთი ლამაზია და ესე მითხეს რომ უყარს ჭრდილი და კვირაში ერთხელ უნდა მორწყვა მხოლოდო და ნახოთ აბა როგორ შეგვება ჩვენს აივანს. მე ესე ნელა-ნელა ვამატებთ ყვავილებს. რაც თავადია კარგად იგრძნო თავი. საერთოდ საოცრად გაიფურჩქნა და გაფოფინდა აქ. არ მეკონა ესე კარგად თუ გაიხარებდა და ესე მიხარია. ცეთ სილამაზე გვაქვს ჩვენ. ეს დანარჩენები. ჯერჯერობით ამ ნორმალურად გრძნობს თავს. ესე ვფიქრობ. და ეს კიდე რამდენი ხანია რომ აქვს. მივერცვით ყავა. შევძინეთ ყავილები. სახლე ასე თუ ისე მილაგებული გვაქვს, ერთადერთი სამზარეულო დამჩა ცოტა მისალაგებელი და თან და გაჩვენოთ როგორი ფეხსაცმელები ქონდა ზურას ნაყიდი ევესთვის, პუმას ფეხსაცმელები და დაწავიდეთ ახლა და შევცვალოთ. ზურა მას ფეხსაცმელები ევე შევძინა ფექტორი აუთლეტში, ვინც ათენში ცხოვრობთ, დიდი ხანია დარწმუნებული ვარ, გეცოდინებათ ეს მაღაზია და ვინც არიცით, გეტყვით რომ მდებარეობს პირეოსის 76 ნომერში. ომონიიდან მოდის 059 ავტობუსი, თვითონ ომონია, გაჩერებას ესე ქვია და უნდა ჩამოხვიდეთ გაჩერებაზე აპოლონ და ფაქტურად 2 წუთის სავალზეა იმ გაჩერებიდან ფექტორი აუთლეტი. წარმოუდგენელია რომ ვერ შეამჩნიოს, რადგან ძალიან დიდი თეთრი შენობაა წარწერით ფექტორი აუთლეტი და ძალიან ხელსაყრელ ფასად შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა ესეთი ბრენდული ნივთები, ესე ვთქვათ, Adidas-ი, Nike-ი, იქ The North Face, New Balance, რა ვიცი, Diesel-ი, თუ რაიმე ისეთი არსებობს კარგი და ხარისხიანი, შეგიძლიათ აი ძალიან ძალიან იაფად თქო ვერ გეტყვით, მაგრამ მაღაზიაში რაც ღირს, იმასთან ბევრად შედარებით დაბალ ფასში შეგიძლიათ შეიძინოთ, რადგან არის ჩამოფასებული, ანუ შაშანდელი კოლექცია მაგალითად, რომელიც მაღაზიაში არ გაიყიდა, გადააქვთ ფექტორი აუთლეტში და ეს უმას ფეხსაცმელები, ახლა რასაც გაჩვენებთ. ეველინას შეუძინა ზურამ გაგეცინებათ. უცევროთ. და საწყის ფასი იყო 65. ну шанси არისო ხა 65-ად ეს ფეხსაცმელები ჩვენ გვეყიდა, რადგან ზურა მამოიჩემა დაბადების დღეზე რომ არის ევე დაპატიჟებული ფეხსაცმელებიც ახალი უნდა ეცვასო და აი ესეთი უსაყვალესი პუმას ფეხსაცმელები 20 ევროთ. 20 ევრო ფიქრობ იდეალური ფასი არის, 65 მართლა არ მივცემდი. და ესე შეგვიძლია შეიძინოთ, რა ვიცი, Adidas-ის ბოტასები იყო იმ დღეს რომ ვიყავით გასულები, დაახლოებით 100 ევროიანი 40 ევროთ.
და ძალიან ბევრი ესეთ შეღავაციან ფასებში შეგიძლიათ აღმოაჩინოთ ფეხსაცმელების გარდა გამოსასვლელი, ტანსაცმელი, ქურთუკები, სპორტულები, ნუ რა ვიცი, ყველაფერი აბსოლუტურად და ეს 1000 ერთხელ ღირს მოლი დასეინობს იქეთ აივანზე. მოლი? სათხარ მოლი? ياشو მოლი? მოლი? გავწმინდა ამ ფანჯარას და მე რა ეველინა მიადგება და ვითომ მეხმარება. სველი საფეთქით წმინდავს. უჯრა შესველი საფეთქი უდეს და გამოიღებს და ესე ლამაზად მილამაზებს, ეხა შევამჩნიე. გუშინ არ შემიმჩნევია. ეხა რო ფიქრობ, რომ ყველაფერი მოგვარებული გაქვს სახში, უცებ ბრახტა აღმოაჩენო ფანჯარა გაქვს გასაწმენდი, რადგან ეველინა მოგეხმარა და სველი საფეთქით გაგიწმინდა. და მოკლედ, აი ესეთი შენაძენი ქონდა ევესთვის მამიკოს, მაგრამ არ გაუმართლა, რადგან ცოტა დიდი მოვიდა ზომა და იმედია ზომებს ნახავთ. და ვინც არ ახართ ნამყოფი, როცა დრო გექნებათ და საშუალება ემიგრანტებზე მაგსაუბარ, რადგან აქ ისე ვერ იცლიან, როგორც სურთ, ისე არ აქვთ დასვენების დღე, როგორც სურთ. შვაკვირაში ძირთადად კვირადღე არის აქ დასვენება ემიგრანტებისთვის და თუ მოახერხებთ, გაიარეთ, ბავშვების ტანსაცმელების ძალიან დიდი არჩევანი არის, ბევრად შეღავათიან ფასად, დიდებისთვის ფეხსაცმელი, ტანსაცმელი და აი მართლა ღირს, ჯინსები არის აი ენ რაოდენობით, რომ ვერა არჩევ, ყველანაირ ფასიანი. ავეთ ხა მოვილიო სამზარეულო საქმე. გამწმინდა ეს თორე გული შემიწუხდა. რატკინდა მოვა სახში და ისევე გამიწმინდავს თვითონ. მოგეხრანო, ესე მეუბნება, როდესაც რაიმეს ვაკეთებ, თვითონ მოგეხმარებიო და მომეხრანა ეტყობა სალფეთკით, რომ გამიწმინდა აქ. მინა. ჭუჭელი დავრეცხე, უკვე სამზარეულოს მივხედე, აქეთ სარეცხის მანქანა ბუბუნებს და ეველინას ოთახში უკვე მინაც გაწმენდილია, სუფთა დაილოცოს გრინვეის გამომგონებელი, განსაკუთრებით მინისაწმენდი ჩვარი და ზურას მოსწონს ძალიან მანქანისაწმენდი ჩვარი. ზეველი კუნა თამაშობდა გუშინ მისო საყალეს თამაშ თამაშობდით და იქიცდებს და მე ვერ ვიტან, როცა რეულაცდებს. ხო და ეხა ნენელა გამიშურებით ეველინას ბაჩების შესაცვლელად. მანამდე ერთხელ ბანანს შევჭამთქო, ესე ვფიქრობ. ზურა უკვე მორჩა მანქანის წვენდას. ხო ზურა? სათხარ ზურა? სათხარ ზურა, ეველინა მიცი, სათხარ ზურა? რა ხდება? რა არის? არა, იმას ვამბობდი, ზურა კმაყოფილია გრინვეის მანქანის აწმენდით. ძალიან მაგარია. მართლა მაგარია. თაფებზე იცმევს. ის რა ქვია, საიტმეს რო ჯანდა ვიდეო კამერა თუ და გაჩერდა იმ პონჩი არის ახლა. იმ პონჩი. რო წავადა? აბა. ძალიან მაგარია, მართლა მაგარია. ხა, მეც ძალიან კმაყოფილი ვარ მინისაწმენდით, აი იდეალური არის. ზურასაც ძალიან მოსწონს მინისაწმენდი. ახლა მაგ მინისაწმენდი ძალიან მაგარი არის. მანქანისთვისაც კაი მარა. ეხლა ეს რაც ამაკ რა მანქანისაწმენდი ჩვარი. სანამ გარეთ აი მის გაწმენდას დაიწყო, პირველ რიგში მე ვწმით და ფანჯრებს. სანამ ჭუწხს აი იდეალურია, საერთოდ არც არ. მოვედით ფაქტორი აუთლეტში. ეს არის უკანა მხარე პარკინგი, სადაც არის. და თითქმის ანალოგიურია წინა მხრიდანაც, სადაც ავტობუსები ჩერდება. და მოდის ჩემი ბიჭი აგერ მოგვანგვალებს. ხარია ცოტა რა? ხო. ეხლა მოვარდა. აბა. აბოში ასე. ესეც ასე შევალთ ახლა. თუ შევძლებ შიგნით გადაღებას, გადავიღებ. არ ვიცი რამდენად დასაშვებია, იმიტომ რომ არასდროს არ გვიცდია რა. ხო, არ ვიცი. რამდენად შევძლებ, ნახოთ აბა. Reply Hamptonsi
Tommy Hilfiger. Archavan didia tken puli tket. Chen ekha. Ara, me ki ar tsutsuneb, vrolt khalks vuxsni, risi shezena sheudzliat aktoren. Puli apa panchurze keravin moksems. Ukatsravats. Chemi jargonistvis. Staffi chinsebia tsan magar. Protesats raimes pasebs vasakhelebt, kho? Imas anishnas rog tsutsunebt. Убралот ძალიან ბევრს აინტერესებს ფასი, ძალიან ბევრს აინტერესებს ხარისხი და ერთ-ერთი ჩვენი გამომწერი ცოტა უტაქტოდ მოგმართავს ხოლმე და მგონია რომ წუწუნებს და ხო ძალიან ისე ცდება საზღვრებს მისი კომენტარები ხოლმე და არ არის არ წუ კი აქვეყავთ არ წუწუნებთ უბრალოდ ხალხს უხსნით წარმოადგენა რო ქონდათ რაფაში რისი შეძენა შეუძლიათ North Face, Wrangler, Levi's, Puma, Vans, რა ვიცი, ძალიან დიდი არჩევანია. რაღაც არ მახსოვს. აქ ვიყავ ცხარო. ბარტონებული ხო? აბა სად ვიყავ? აბა სად ვიყავ, აგერ არის. აი. დავიწყდა მამა. აი თქვენც რო დარწმუნდეთ, ღირს 60 ევრო, წაღამ თქვი 65 თქო და 25 ევრო აწერია ფასი, მაგრამ რომ მიდიხარ სალაროსთან, იხდი 20 ევროს. კიდე ქვემოთ არის ფასი. რაც აწერია იმასთან შედარებით. ეს საყვარლობებია. არის ასევე ბეჟები, ესეც ძალიან მოგვეწონა, მაგრამ სამწუხაროდ ყოველდღურად გამოსაყენებლად ბეჟი ცოტა ისეთია. 30 ევროში. Танდაშია? 30 ევროში. 30 ევრო. ძალიან მაგარი ხარისხია. უბრალოდ ზაფხულია. საზაფხულოა, ხო, რა გინდა? რამდენი ევროდან? 109. ეს 60 ევროდან. აი, ხო და აი აგერ მაგალითად კეტები 110 ევროდან 55 ევროთ. ძალიან მაგარი ხარისხია. ამებს ეს ყველაზე 50%-იანი ფასდაკლება ხარ. 15 ევრო. კაჩნი არის შესაძლებელი გაქვს. ხო, გოგოსია. 65 ევრო. აი, მაგალითად ვანსები. ძალიან უყვართ თინეიჯერებს. 27-დან 9-ვარი. 90-დან 30. არა, რატო? აი, ქვემოთ კიდე 85-დან 27, 23, 18. ყველანაირ ფასიანი. ხო, აქაურ თინეიჯერებს ძალიან უყვართ ვანსები. მე ვერ მიცოცავ. ფავორიტი კეტები არის ამათთვის. ყველანაირ ფასიანს აღმოაჩენთ. ახლა მაღაზიაში ხო 70 ევრო და 36 და 37 ევრო. სად ეხა 70 და სად 37? და მნიშვნელობა აქვს ეხა ეს შარშან მაღაზიაში იდო თუ წეს იყიდი აქ ვექტორი აუთლეტში. რა ორიგინალურია შეფეთო. ძალიან მაგარია და ძალიან გამძლეებია სხვათა შორის. ძა. ამათმა ბავშვებმა იციან. ბერძნებმა სანამდე ძირს არ გაუგდებენ, ვანსებს მანამდე არ იხდიან ფეხიდან. ესე ძალიან კარგია რა. 56. აი მაგალითად Adidas-ში. 140 ევროდან 90 ევრო, მაგრამ თუ არის ყვითელ ეტიკეტიანი? კიდე უფრო დაბალი ფასი აქვს. ეს რომელი ღირს? ესე. ა, ესენი ღირს? რა ღირს? 40. 42 ევრო 100 ევროდან. ძალიან. Adidas-ები. რასაც აქ ყვითელი ეტიკეტი, კიდე უფრო ფასდაკლებით იყიდება. Ну, ესენი ხო ფასდაკლებით ეხა 140-იანი 90 ევროთ, მაგალითად აი ესენი 90 ევროთ, მაგრამ ეს 40 ევროთ ნანახია. Adidas-ია ბოლოს და ბოლოს. და ხარისხი არ უმაღლესი. ხა, ძალიან მაგარი ხარისხისა. ესეთი დიდი არჩევანია და იმას თუ უნდა მაგალითად გეტებით 200-ში 60 ევროში ნახე. ამ ხა იქეთ ნახოთ. აი, რასაცა ყვითელი ეტიკეტი ყოველას აქვს ფასდაკლება. მაგალითად, ბუცები. ეს ფეხბურთელებისა ასე ხარ უნდა? Ну, არა, ფეხბურთელებისთვისაცო. რა გვიშვიციცო? აი, მე ის საყვარელია. მისავით არის. წინდასავით ამოსაცმელი.
ესენი ღირს 35 ევრო? ეს კონტები არის. ესენი ფეხბურთელი ჩაგმენი ისა, სავარჯიში. აუ რა ხარისხია. ამას მაგალითად 35 ევრო. საქართველოსში 150 შეიძლება 200 ევრო ლარშიც ვერ იყოს. არის ძალიან 35 ევრო არაფერი არა. არაფერი არა. შეხედა ხარისხი. 85 ევრო. ხო. ესენი ღირს 38 ევრო. ყველა ნარფასიანებია. აბსოლუტურად. ცოტა ქარში თმები გამიწეცა. დავქნათ, იცი? დავქნათ, მითხარი. წავიდეთ სახლში. ხო. დავაყენოთ. ხო. ეხლა პაპლიკთან არ ამგონია რომ დავაყენოთ იქ. ეხლა დავიდეთ პაპლიკზე დაბატების წესაჩუქარი უყიდოთ ბაიოს. ემარი წელს. აა. თუ დღეს. პაპლიკთან რატო არ დავაყენებ? ჩემ ხელა პარკინგია ქვევით. იქ ჩვენ სახლის უკან აა პატარა პაპლიკში ნაზრე აქ მიცვლას აქეთ არაფერი არ არის და ესე იგი იქ არის იქეთ ლეოფოროსი გრუზე უზარმაზარი ის აქ ქვემოთ პარკინგი არ გახსოვს მედია მარკეტის პარკინგი მედია მარკეტის პარკინგზე მე არ ყავს არასდროს დაყენებული მე მყავს ის ნივთები რო წამოვიღე მაშინ იქ ჩაყენე არ გახსოვს უბრალოდ მე შენ და ევენ ნავიყავით ოპელ კორსათი და დავაყენეთ მედია მარკეტის პარკინგს ქვემოთ. მედია მარკეტში გვინდა და რაღაც მაშ. ასე რომ არ არის პრობლემა იქ მაქანს აყენებს, იმიტომ რომ აქ დელიფტერიუს მენზიელუზე რო წავიდეთ პაბლიკში, იქ ძალიან პატარა და არ მიყვარს ხოლმე იქ მის, იმიტომ რომ ლაურა პეჩენიების სუნია. ხო, აქვე არის შოკოლადის ხარხანა და ესეთი სურნელი დგას აქ. შეგვიძლია წავიდეთ და პაბლიკში ავიდეთ, მედია მარკეტის პარკინგზე დავაყენოთ მანქანა, უფასო პარკინგი აქვს. ლეოფორსი კრუზე რო არის. და სადაც ვარ დაპატიჟებულები დაბადების დღეზე იმ პატარა ძმაც უნდა გოგოს უყიდოთ საჩუქარი. მაგრამ არ ვიცი რა უყიდოთ. ტანსაცმელს არ ვფიქრობ, უფრო რაღაცა განმავითარებელი სათამაშო უყიდოთ, ესე ვფიქრობ, ჯობია რაღაცა. ძენ ბავშვებს მაინც სათამაშები უხარიათ და. ხო. ტანსაცმელს. ეგ ჯობია, იმიტომ რომ არ ვიცი, ფიზიკურადაც არ ვიცი, ხალხო ბავშვი რომელია და ორი წლის. ორი წლის ხდება. ეს ვიცით მხოლოდ. ესე იციან, აქ არ არის ეს შეიძლება ვინმეს მოეჩვენოს ცოტა უჩვეულოთ, რომ რა არიცნოთ ესე ერთმანეთს და როგორ დაგპატიჟეს. აქ ესე ხდება. როდესაც ბაღში დადის ბავშვი და გადაწყვიტავთ საბავშვო ცენტრში გადაუხადოთ დაბადების დღე და ბაღის მეგობრებს უპატიჟებთ, იცნობთ, არიცნობთ მშობელს, ბავშვს. ხო, თუ გაგადაწყვეტილო რომ ისინიც გყავდეს მოწვეული სტუმრები, ჩაულებრივად პატიჟებ და მიდიხარ და მე იცნობ. ადრე იყო მთელ ოჯახს პატიჟებდნენ ხოლმე, ანუ დედა, мама, და თუ ყავდა, ძმა თუ ყავდა, ყველა იყვნენ და პატიჟებულები და ეხა ეტყობა თან კორონას გამოჩეზღუდვა აქ რაოდენობაზე. ხო, ამ სიტუაციიდან გამომდინარე და მოსაწოში წერია რომ ორი ადამიანი ვართ დაპატიჟებულები და მამიკო პარიცხნა და ხო, მამიკო ან დაგველოდება ან ყავაზე გავა სადმე. ხო, რაღაცას ვიზამთ. რა ხდება და ეს ხმა? ეს ჩაიშთა სირენა. ეს სამხედრო ის არის? შეიძლება ამოწმებენ. კანგაში სირენაა ჩართული. სავარაუდოდ შემოწმება ხდება. მუშაობს თუ არა, იმიტომ რომ რამოდენიმე წელიწადში ერთხელ ამოწმებენ ხოლმე ესე. გესმით? ჩამოვედა და დავიწყე მუშაობა.
კოლონაში მუშაობდი მაშინ ქალაქის ცენტრში და ეს რო ჩაირთო ეს განგაში სირენა და ვაიმე წარმოიდგინეთ საქართველოდან ახალი ჩამოსული გორი რო იბომბებოდა ვიმყოფებოდი გორში თბილისიდან მოვდიოდი დედაჩემს ჰქონდა ქიმია ახალი განაკეთები და წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი გამოვლილი კიდე იმის შიშის ქვეშ ახარ კიდე არა გადახარშული რო სხვა ქვეყანაში იმყოფები და უცებ სახში ვარ ჩემ ქალბატონთან ერთად ვისთანაც მუშაობდი და ჩაირთო ეს სირენა ნუ საწავსულიყავი რომ დამეწყო ესე კანკალი ხო დავკარგე ფერი და მე ამიხსნა რომ რამოდენიმე წელიწადში ერთხელ ესე განგაშის იმას სიგნას რთავენ რომ შემოწმდეს სისტემა მუშაობს თუ არა ეხა შევესწარეთ მაგას არ ვიცი რამდენად კარგად ისმოდა კამერაში მაგრამ რაღაცა საშნელი ხმაა. ხო. აქ ზოგადად უნდა გაიქცეს რაღაცა. რაღაცა თუ დაგაფიქრებს, იმედია განგაშის რეალური განგაშის ის არისო და არა, მალე გაიქცეს. სავარაუდოდ ეს იყო საცდელი. ესე ამბე. აა, ახლა პაბლიკში ამოვარჩევ საჩუქარს პატარა გოგოსთვის. მე ნიცავთ სახლში ისე მიხარიათ თავთავ არა მაქვს სახლი დასალაგებელი არა ეს გაბრაზება თუ კიდე უნდა უხსენო საჭმე საჭმელი არა გაქვს ქუშინ კონდა ძალიან ისეთი დატვირთული დღე არა და აი რაც ცხოვრებაში რაც აი მართლა აი მაგაზე არ მაქვს პრეტენზია და ნუ არა საერთოდ არაფერი არ მაქვს არა არა მაგ არც მაგხრივ და არც ზოგადად რატო არ დაუთავე ქალო ესეთები არა გვაქვს ჩვენ ან თუ არ გააკეთე არა იმიტომ რომ სურათი ძალიან შეგნებულია და გაგებით ეკიდება ყველაფერს და ნიცის ჩემი ხასიათი მე თვითონ ვარ ცოტა ციკიანი არ მიმაშვები არა ვარ ისე რომ ვაიმე დავჭდე ფეხფეხზე გადადებული და საჭმელი არ გავაკეთე სახლი არ დავალაგო არასოდეს ეს არ მქონია იმიტომ აუ რატო რატო აა თან ახლა ორსულად რა აბრაზე მქონდა ახლა მაინ დაცვალებს ხო რატო არ გააკეთე გუშინ რო ავდექი თილი 7 საათზე 2 საათამ 2 საათამდე არა 3-ის ნახევრამდე ფაქტიურად არ დამჭდა რო იმიტომ რომ მოვილია იქ სარეცხი იყო თუ რა იყო აბსოლუტურად ყველაფერი საუთაო დალაგება საჭმელი თან საჭმელი გავაკეთე საქონლის ხორცის სუპი და მეგონა რომ დღესაც გვექნებოდა და იმდენად მოგვეწონა ფაქტიურად შევჭამეთ ხო ერთი ჭამარი და ყარს კარგი ჭამა და რა ქნას და ეს ეხარი ყველა სასაცილო ის ფაქტი რომ უკვე ვცდილობთ ეველინას ეველინამ ჭამოს ნუ ჩვენთან ერთად ჭამდა სულ მაგრამ ჭამოს ის რასაც ჩვენ ჭამთ უბრალოდ იმ გამოკლებით რომ არ უშვებით ციცაკას და მარილს და სურაკოს გადაყვანილი დიეტურკვევა არა უშავს თეფში ვამატებთ ხოლმე მე ჩვენ თუ გვინდა ან მარილი ან ციცაკა და ისე ვაკეთებთ ჩაულებლოთ ანუ ყველანაირი სანელებლით წვანილებით ხახვით ნიორით ან როგორც კეთდება ჩაულებლოთ გუშინ ახლა საქონლის ხორცის სუპი გავაკეთე აბსოლუტურად ყველაფერი უყავი რაც უნდა მქონო და თავი წვანილიან ხახვიან ყველაფრიანად ხო და ეს ერთ სიტყვით შემდეგ ჩვენ დავიმატეთ თეფში მე მიყვარს საქონლის ხორცის სუპი. ცხელი რომ არის და თან ცხარე რომ არის და დავუმატეს ციცაკა და გემრიელიყო ძალიან. წავით ახლა პაბლიკში. და გზადაგზა მოვიფიქროთ რა უყიდოთ პატარა გოგოს. მოვედით სახლში როგორც იქნა გამოვიარეთ პაბლიკში როგორც გითხარით. და უცებ ქანახეთ რა შევიძინეთ საჩუქრად ეველინას მეგობრისთვის და მე დავიწყებ უკვე საჭმლის კეთებას და სხვათშორის ეველინას ბაჩებსაც განახებთ უფრო კარგად. მოკლედ შევიძინეთ ესეთ სათამაშო ორი წლიდან და ნახოს თუ რასაგნები სად უნდა მოთავსდეს. ნუ ფაზლის მაგვარია რა. საკმაოდ კარგი რაღაც არის ძალიან მომეწონა და ასევე შევუძინეთ ციგნი ეველინას ხო აქვს ბაყაყზე ციგნი ტკბილი ძილი ბაყაყო ეს არის ტკბილი ძილი ლომო და იგივე ის არის პრინციპით ესე ძალიან მომეწონა
რაღაცნაირ უცხო არის და თან სახალისო და აი ესე მოძებნის სხვადასხვა ცხოველებს. აი მის საშუალებით და ეველინა, ეველინა რა იყო და მოლი როგორ სწყალს. ეს შეუძინეთ მედაზურას, რო შევხედეთ მედაზურამ ერთხმად მოდი ეს უყიდოთ, თქო და აი ესეთი საჩუქრები ექნება ევეს მეგობარს დაბადების დღისთვის და რა თქმა უნდა ასევე კონვერტიც შევიძინეთ, რადგან დავაწეროთ, რომ ეველინასგან არის და მიულოცოთ დაბადების დღე. ისე ხდება ხოლმე, ჩანთას რომ მიაწოდებ საჩუქრების ჩანთას, მე ვეღარ არკვევენ, ვინ რა მიუტანათ საჩუქრად და ეს კონვერტს ჩავდებთ ასევე მიშალოც კონვერტს. ახლა განახებთ უფრო უკეთესად ევეს ახალ ბაჭებს. შეხედეთ ფასთა აკვირდით, ღირდა 60 ევრო, შემდეგ ღირდა 51 და 99 და ჩვენ გვაქვს გადახდილი 20 ევრო. ამიტომ არის კარგი ფექტორი აუთლეტ. ესეც ევეს ბაჭები, მედია ეს კარგად ექნება. ჩვენ ძალიან მოგვეწონა. Ну, ფიქრობდით ბეჟი თქო, მაგრამ მაინც ბეჟი რაღაცნაირად ძალიან მოეს ობა თქო ასე მგონია და ისევე ესეთი შავი ფერის ჯობია. ადვილი გასაწმენდი იქნება უფრო და ჯუჭი იმდანაც არ დაეტყობა, როდესაც ბახშიც ხო ჩაიცმებს ხოლმე. ესე გამოიპრანჭება ჩვენი გოგო. საყინულე დალაგებულია. აქ თევზი ცალკე მაქვს, ევეს ხორცი, საქონლის ხორცი, ქათმის ხორცი, ინდაურის ხორცი ცალკე მაქვს. ქვემოთ პიტები და მაცივარიც დალაგებულია. ტადა! რა მაგარია ეს ეველი კუნამ იმარჯვა და გატეხა. ნაწილი რაღაცების იქეთ მაცივარში გვაქვს და იმიტომ არის ასე ცარიელი აქეთ, რასაც ყოველ წუთში ვიყენებთ ისეთ რაღაცებია. ამასაც მოვრჩი. ზედა თაროს დალაგებასაც მოვრჩი. აი აქ გვაქვს გახსნილი ფქვილები, სხვადასხვანაირი კრახმალი, ეგრეთ წოდებული სახამებელი. აქეთ არის დროჟი, ვანილი, სოდა და კლიპები მაქვს სხვადასხვანაირი. ეს გახსნილი ცელოფნები რომ შევკრათ. პაჭკები მაგალითად, აი ესეთი. აქეთ არის უკვე გახსნილი მაკარონი, ბრინჯი, ლობიო, რაც ბოლომდე არ გამოვიყენდა. და აქ ეველინა საყვარელი კუთხე არის, აქ მაქვს სხვადასხვანაირი ჩირები, ქიშმიში, ტაჰინი და ასევე უკანა მაქვს მთის ჩაი უგემრიელესი, რომლის დალევის სეზონიც მოდის ახლა უკვე, რომ აგვიგრინდა. ასევე თავალაგე, ეს სამი უჯრა, ქვედა ორი სუსუცარიელია, გავანთავისუფლე და ზემოთა გვაქვს აქ ტოსტის პურები, ჩოვლებრივი პური, აქ მაქვს სუხარი. აქ ჩავდები ესეთი კრეკერები. ხანდახან საკნაწუნო რომ მოგვინდება ხოლმე. და აქ არის ბრინჯის ხლებცი? ხო, ხლებცი გახსნი. და ესეთ რკინის კონტეინერებში კარგია. ეს რკინის კონტეინერებში მოსახერხებელია, რადგან არ რბილდება. მოკლედ ესე. მოვიდა სახში? რა გინდა შენ? ბისკოტა. ბისკოტა გინდა? აი მე, ჩემი შიხარული დედას რო ენატრება. შენ დედა მოგენატრა? კი. კი? კი? დედა. ეს რა დედა ვიცი რაღაცა წერია დედის ედას. ყველაფერი ხომ უნდა გაიგოს. გინდა ორცხობილა მოგცე? კი. ძალიან გინდა? შენ რა გააკეთე ბაღში? აბა მოგვიყევი რა ქენი ბაღში? ძამა უკვე. ძამა უკვე? კიდე რა ქენი? იმღერე? კი. კიდე? იუარტიშე? კი. დაიღალე? დაღლილი ხარ? ეველინა მუნდა დაისვენოს? არა? ოკეი. მოგცე ხა ორცხობი. მოიც არ მოაძროეს დე. გამოვედი გარეთ ცოტა ხნით. ცოტავით რომ დავისვენე. მაგრამ ისე უხაერობა მაქვს და ვერ ვისვენებ ისე როგორც მინდა. ევეს ძინავს ჯერ კიდევ და ზურა მიხედავს რომ ადგება მე გამოვისვენე მარკეტში შევალ.
ცომის გასაბრწყელებელი მინდა მაგ, მაგრამ მინდა ცოტა უფრო მოკლე, ძალიან გრძელი მაგ და იქნებ ნახო აქვე ჩვენთან. საოჯახო რაღაცებსა და სამზარეულოს რაღაცებსა რაც იყინება იქ ერთი სიტყვით იქნებ მოუძებნო და იყოს და კატა გამოხდა. შემეშინ დაუცებ არ ველოდებოდი. Да, и кнем вам гаседнебамац мишвелос. Чота. Каргисари. Сигриле. Ганамцхела, убралт эс. Хайри ро ар кофнис да амосунтква ро гичерс агацнайрат. Арда зэдметат им цамлис შესუნთქვაც არ მინდა მაგასაც ვერიდები და ვცდილობ ესე რომ თავისით გამიაროსავით რომ გავისეირნებ ჰაერზე რომ ვივლი სიამბები წავედი ხა ნახო იქნები ვიყიდო ცოტა მოკლე გასაბრწყელებელი და მერე მარკეტში შევივლი ხალ ჩამოიტანე დაგირეკე ეს ა და უთხარი და რამდენი გადაიხადე? 22. მართლა? ვაი, მე ველინას ხალი ჩამოიტანა ზურამდე. იმხელა ხალი ჩაში 22 ევრო. კიმწვენ დაში გქონდა. 20 20 ევრო აი მარტო მე უთხარი. მაგრამ აპოთექსი არ მოგირდღიო. და ხალი ჩემსობელი კარნეტი გიდახარები. ჰა? ჰა, მოდი მამი. ყაჩა, არა, სიხარულო საერთოდ არ არის, ძვირი. სიხარულონი. ხო, სიხარულო. თედა რა მაგარია, ნუ მე დაახლოებით 30 ევრომდე ვფიქრობდი. ოთხარ ფული მაგეთ და არ ვიცი მე ყოფა თუ არ და მითხარი რამდენია მეთქი რომ ან მოლი გაიყვანას ასეინო თუ შეთქო შეიარა რომ გაიგო მოტანილი იყო თუ არა ისა ჩვენი ხალიჩა. ყაჩა, ბაბა, სადადე? შეფუთული იყოს ისე ჯერ არ გავხსნათ ხო? პარკში არის იმასავით და ხო. ვაკუუმით. ვოდი თითი მანახე. ეს ევემ გაიხვიცა. ვოდი თითი გადაგაქვს. ციცი ციცკნეს ესეა. კუთხეს ციცკნეს. გაგიხსნა. დედა. გაგიხსნა. ესე თითი ციცკნეს და ტკივა ეს ადგილი კარგა შეწითლებული აქ და მე რამდენი ჯერ აწებებს მამამისს იმას ლეიკოპლასტს უკვე არ ვიცი დაგვერია სათვალავე მე მოვიარე მარკეტი ვიყიდე გასაბრწყელებელი ფარში შევაზავე გემრიელად და დედაკა გავხსნა მიეცი გოჭობონთ არ შეიშხაპუნო დედა ცხვირში კარგი ცხვირში არა დედა კი კი ესეიდას კი კი და კატეცია ხუში არა, ნუ მიდიხარ ახლა დამალულა, ჩვენ მოდი აქ. შეხედე და რამე როგორ გიცინო და თან. მოდი აქ, არ შეიძლება. დაძინები. აი, ვინც ამბობთ ეველიკუნა, როგორი დამჯერე და როგორი მშვიდ და წყნარი გოგოაო, როგორ მიყვირის. ევე, მოდი დედა. მოდი შენ შემოგევლე დედი. მაჩვენი აბა რა გიჭირავს ხელში? ფიზიოლოგიურს პატარა ერთჯერადი ამპულა უჭირავს ხელში და ის რო იცის, როდესაც გაციებულია ცხვირს ურეცხავთ ფიზიოლოგიურს, ახლა მოუნდა თავისთვის დამოუკიდებლად ამ ყველაფერს გაკეთება. მაგენის საით წავიღო, სადავალაგო უკვე ზემო წეში უნდა შევალოთ, იმიტომ რომ ერთადერთი ბოლო თარვა ეველინას საწოლის თარვები რო არის, სადაც ვერაფერს ვერ კიდებდა ხელზე და ხელს და ეხა რო გააღებს ხო ესე ზევიდან იყურება უკვე ამ იმაში და საღაწავიღო მართლა ჭერჭი ხوار შევალაგებ. წამლებია და მაზე მაგ კამჩატკაზე ზემოთ რასაც კესურა თუ რამე მჭirdება პატარა ჩანთაში ერთი თარო თქვემოთ მიდევს და ის ძირითადი რაოდენობის წამლები რაც აგვა ხო ზემოთ აგვა ხუთით და სურა თუ არ არის სახში ვერ მოვნა რა გამიხარდა ხა ხალიჩა რომ მოიტანა ესე იგი ხალიჩა მზად არის და მე რო აგვიცივდება და აგვიგრილდება მე რა დავაგებ თეველინას ოთახში სუფთა და ცქრიალა კრიალა ხალიჩას ძალიან მაგარია 22 ევრო
ვერც მასე ვერც გავრეცხავდით და ვერც გავაშრობდით. გარეცხვით შეიძლება გაგვერეცხა, მაგრამ იმდენად კარგად ვერ გავაშრობდით, როგორც იმათმა გააშრეს. ეხა და სპეციალურ საწურში ატარებენ აქ. და აივანზე სად უნდა გაგვეშვა? მიხარია ძალიან, წავედი ახლა მივხედა ხინკალს. მამაშვილის ტანდემი ცომის გამტყელებაში. ისე მოგელედე. რასაკეთებ დედა? რაღი დედა? ესეთი. რა ქვია მაგას დედა? ჰა? რასაკეთებდე? შენ ხინკალი უნდა მოახვიო? ესეთ პეტრას საფწენებელი ვიყიდე. ჩვენ ქონდა ესეთი უზარმაზარი. და საშუალო გვაქვს ახლა საყიდელი, არა? ხო. ყოჩახ, რა კარგად გააბრწყელე, დედი, აბა მაჩვენე. ყოჩახ, დე. აი მალადეც. ბებოგი ყურებდეს ახლა ან ერთი, ან მეორე. ან მესამე. ესეც შემი დაჭყანული ხინკლუკები. მე მგონი ნელ-ნელა უფრო და უფრო ლამაზები გამოდის. და შემდეგ და შემდეგ კიდე უფრო ლამაზი გამოვა. რა ვქნა, მეტი უკეთესი არ გამომდის და მთავარია გემრიელი იყოს. ესეც ასე. ქმარშვილი მივაძინე. მეც ჩემ თავს ასე თუ ისე მივხედე. რაღაც-რაღაც საქმეები კიდე გასაკეთებელი მაქვს, მაგრამ ეხა რომ მაგ საქმეებს კეთება დავიწყოთ, ჩემი ქმარი ხალივით დაიწყებს კივილს. მართლა ხინკალი მივირთვით. ელინა მათ ჭამა. თელი სამი წელი ხინკალი შეჭამა და რატომღაც ნუ ხოიცოდა რომ ხინკალი იყო და ალბათ ლეღვს ამსგავსებდა ფორმას და ბაბა შეხედა ლეღვიო იძახდა და მოკლედ მივირთეთ გემრიელად ხინკალი თან ბევრი არ გავაკეთეთ რომ ნამეტანი არ გვეჭამა ნამეტანი ბევრი და თან არც დარჩენილიყო ჯობდა ესე ერთ გაკეთებაზე გვესიამონა და მე რომ მოგვენატრება ძალიან კიდე გავაკეთებ. ესე ჩაიარა ჩვენმა საღამო ერთი სიტყვით. ეხა არის 12 სრულდება. ნებსიც გავიკეთე. და ვაპირებდი მეთქი ეველინას სარეცხს ჩავყრი და დავაყენებ დილის 8-ამდე თავისთვის რო ჩაერთოს თქო და რომ შევხედე რომ ორივე ზედინა უკვე მამასაც და შვილსაც მეთქი ზედმეტად არ ვიხმაურო, ჯობია არა უშავს ხვალდილით რომ ავდგები, ხვალ მოვილებ მაგ საქმეს და მეც წავალე ხა და დავისვენებ თავის დროზე, რომ დილ ჩვენსაც გავიღვიძო ევრო შევაღვიძო, მოვამზადო და ქაუშვა ბახში და ეხა გამახსენდა რომ მის ჩანთას რაღაცები მქონდა ჩასადები, გამოსაცვლელები, იმიტომ რომ დასრილა ოსპი უჭამია და ზედაზე დასხმია და გამოუცვალეს დღეს და დასაცმენ მაგ ახალი ჩასადები მისთვის. ესეთი ამბები გვაქვს. დაგემშვიდობებით ეხა, მადლობა რომ იყავით კიდევ ერთი დღე ჩვენთან ერთად. მადლობა რომ გვიყურებთ. მადლობა. ძალიან დღეს ავწერთე ვლოგი და რამოდენიმეჯერ გარეთ რომ მომიწია გასვლა ვერ ვითმენდი. ესე თან კომენტარები, ბევრი კომენტარები შემოდიოდა ატვირთვის თანავე და ვერ ვითმენდი, ნახულობ პასუხს ვერავის ვერცემდი. მაგრამ მაინც ნახულობდი რაღაცნაირად იმდანაც მსიამოვნებს ყოველი კომენტარის წაკითხვა და უკვე აი სახელს რო შეხედავ და რო იცი შეჩეული რო ხარ სისტემატურად ვინც გიყურებს, ვისაც უყვარხარ, ვინც აფასებს შენ შრომას, ვინც გელოდება როდის დადებ ახალ ბლოგს და მოკლედ ძალიან სასიამოვნო გრძნობა. მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით თითოეულ თქვენთაგან და ხო იცით, ყველას აუცილებლად პასუხს ვცემ. შეძლებს დაგვართ იმ დღესვე არა. შეიძლება იმ დღესვე ვერ შევძლო. მაგრამ მეორე დღეს ან მესამე დღეს აუცილებლად პასუხოთ არ დაგტყობთ და თვალშეღაც ჩამივარდა და წავედი ახლა, წავედი. საკმაოდ გვიანია. გაკოცეთ ბევრი და შევხვდებით, რა თქმა უნდა, მომავალ ბლოგში. დროებით.